საქართველოს ეკონომიკის გაჯანსაღება გრძელდება შრომის ბაზარზე არსებული პრობლემებისა და ტურიზმის სექტორისთვის მძიმე დღეების მიუხედავად. ასეთია გალტენ ტაგარტის უახლესი კვლევის მთავარი ფრაზა. კვლევის შეფასებით ტურიზმის სექტორი მთავარ სუსტ წერტილად რჩება. ეს სუსტე გალტენ ტაგარტის გათვლებით მანამ შენარჩუნდება, სანამ საერთაშორისო ფრენების სრულად არ აღდგება. ამ აღდგენამდე კი გალტის პოზიციაა, რომ ამ სექტორისთვის გადასახადები კიდევ უნდა გადავადდეს, ხოლო ბანკის პროცენტის სუბსიდირება სახელმწიფომ უნდა მოახდინოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ეკონომიკის V-ფორმით განვითარების შესაძლებლობას, რაც სწრაფი ვარდნის შემდეგ სწრაფ აღდგენასაც გულისხმობს, საფრთხე შეექმნება. თუ ამას მომხმარებელთა და ბიზნესის ნდობის შემცირებაც მოყვება, მაშინ უფრო რეალისტური გალტისთვის U-ფორმით ეკონომიკის აღდგენა იქნება. ამ სცენარში ეკონომიკურ აღდგენაზე კი პასუხისმგებელი უკვე მთავრობა და ცენტრალური ბანკი ხდებიან, ერთი თავის დეპოზიტებით და მეორე მონეტარული პოლიტიკის ინსტრუმენტებით. რა მიუთითებს იმაზე, რომ V-ფორმით ეკონომიკის აღდგენის რესურსი არსებობს ერთი მხრივ და მეორე მხრივ როგორ უნდა გამოიყენოს მთავრობამ ვალი ეფექტურად, რომ ამ აღდგენამ იმაზე მეტი დრო არ წაიღოს, ვიდრე აუცილებელია? ევა ბოჭორიშვილი უპასუხებს ჩემს კითხვებს დღეს საქმიანი დილის ანალიტიკაში. მოგესალმებით ევა და ძალიან დიდი მადლობა ამ ძალიან საინტერესო მიგნებებისთვის, რომლებიც გუშინ წავიკითხე თქვენს კვლევაში. პირველი, რაც ყველაზე საინტერესო არის, აი რა მიუთითებს მართლაც იმაზე, რომ ეს V-ფორმა შესაძლებელი არის რეალურად და ეს პოტენციალი ჯერ კიდევ არსებობს? მოგესალმებით ელენე. ანუ ჩვენთვის, ანუ ანალიტიკოსებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ დავლოდებოდით ივნისისთვის მაჩვენებლებს, იმიტომ რომ ფაქტიურად ახლა აპრილი და მაისი იყო არასამუშაო თვეები, ყველაფერი ჩაკეტილი იყო. არა მარტო აი შინამოთხოვნას რომ უყურებდით აი ამ ორთვეში, არამედ ანუ საგარეო მოთხოვნაც, ანუ ის ექსპორტის კლება, ან ზოგადად რაც ხდებოდა, ბევრი რამე გამოწვეული იყო იმით, რომ ეს ეკონომიკებიც ჩაკეტილი იყო და ამიტომ ივნისის თვე და ამთვის მაკროეკონომიკური მაჩვენებლები ძალიან დაგვეხმარებოდა მომავალი პროგნოზების გასაკეთებლად. ეხა ზოგადად, ანუ რაც დავინახეთ აპრილ-მაისში, ანუ ორნიშნავარდნა იყო ამ ორივე თვეში, თითქმის ანუ მომხმარებელთა მოლოდინები ანუ ძალიან გაუარესებული იყო, ჩაკეტილი იყო ეკონომიკა, ლარის გაუფასურება გრძელდებოდა. თუმცა უკვე მაისიდან აი რამდენიმე ფაქტორმა განაპირობა და მათ შორის იმან, რომ ეკონომიკის გახსნა ახლოვდებოდა და დაანონსებული იყო ასევე, რომ ტურიზმი პირველი ივნისიდან აღდგებოდა, ხო ის მოლოდინები ამანოდნავ გააუმჯობესა და აი რაც დავინახეთ ივნისში, ეს მოთხოვნას ქონდა ესე V-shaped, ანუ რაც ახსენენ, ანუ გააუმჯობესება, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვიცით, რომ მაისში და ივნისში მნიშვნელოვნად გაიზარდა უმუშევრობა შენც ახსენე გადაცემის დასაწყისში და ჩვენც გვაქვს სტატისტიკა, თითქმის 200,000 კაცზე მეტია, ვინც იღებს ამ დახმარებას, ვინც დაკარგა სამუშაო, როგორც ფორმალური, ასევე თვითდასაქმებულები, ხო? ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ გაიზარდა უმუშევრობა, მიუხედავად იმისა, რომ ტურიზმი არ არსებობდა და მხოლოდ 15 ივნისს გაიხსნა შიდა ტურიზმი, ესე იგი, ეს მოთხოვნის გაუმჯობესება ცალსახად სახეზია ივნისის პერიოდში და ამას ახლა რამ შეუწყო ხელი? ერთი ეს არის, რომ ფულად ეგზამინები 18%-იანი ზრდა ქონა ივნისის პერიოდში და ამან მოახდინა გარკვეული გავლენა. ასევე ხა, აი როდესაც თვითონ უმუშევრობის სტატისტიკას უყურებთ, ეს ძირითადად კონცენტრირებულია ტურიზმთან დაკავშირებულ სექტორებში და სადაც აი ზოგადად ხელფასები დაბალია. და ანუ ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს აღდგენა და გამოცოცხლება, რაც არის ივნისის პერიოდში, ფაქტიურად ანუ რამდენიმე ფაქტორი დაეხმარა და ერთ-ერთი ეს არის ფულადი გზავნილების და მეორე ის, რომ აი აპრილ-მაისში რა ვარდნაც ქონა, რეალურად არასახავდა მოთხოვნის შემცირების მასშტაბს და ეს უფრო იმით იყო გამოწვეული, რომ ფიზიკურად არ ქონდა საშუალება სათანხმო არ გაქრა, ასე რომ ვთქვათ. ამიტომ ეს ხა ივნისის თვე უფრო რეალისტური და აგრეთვე რაც მნიშვნელოვანი მაჩვენებელია ხა, რაც გვაქვს ეს ბიზნესის დღეგეს ბრუნვების სტატისტიკა, რაც ანუ კარგი მაჩვენებელია ბიზნეს აქტივობისთვის, აქაც მნიშვნელოვანი გაუმჯობესება ივნისში აპრილ-მაისთან შედარებით და ნუ აი ამ გადმოსახედიდან ხა ეს რა ინფორმაციაც და რა მონაცემებიც არის, ანუ ამ ორნიშნავკრებებს აღარ ველოდებით და ფიქრობთ, რომ მნიშვნელოვნად დაიკლებს ეს შემცირების ტემპი? ხა აი რაც შენახსენე თვითონ V-shaped და U-shaped recovery-სთან დაკავშირებით,
Faptul că ești turismi, ce bași susțet, da, anu mudmiatit uleba este informația, da, vrat în asta arbitrodi, te s-a stiar ganhorțiul, da, prene bi s-a gdgena. Am ponze, ha, ce, anu s-a bazit o scenarii, s-a bazit o scenarii, anu ar nesvolu de bici turismi, și mu s-a lăpșit, da, eset, șelba, optimistori, ce am desam gad mu s-a hădit, dar tunța ai arsebos, ramdenime, factori, ramați, este turismi, sidnele, bi șelba, da, compensiro, s-am ce s-a bazit o scenarii. Eha, ai rașelba, rașelba, es. Anu, erti, s-a spulat examenul, bi s-a tendenția, bi rațari, da, ai eseti ca gajan s-a reba, ai unii și picru, tu ca grzol de baz, molodin, cu acam isru, ca grzol de baz, meore factori, rați, ramaceleba, da, compensiro, s-a es turismi suprometa, ce-mi ți reba, s-a es ahant, fo infrastructurul proiect de baz, anu, titmi s-a mozdat procent, er, da, s-a harcit, le smeore, na, heva, și da, tu ca uitul, s-a neptim, as rom, ai, roce de sac, argi perioade, bicari, holme, sul, ce am urce, na, harge, și da, ari, zer, terti, problematuri, s-a gătit, nu, e, ha, ai, am pirobe, și tu ești, da, ce carta, dar ați, da, gheg miliari, scan, horțil, da, nu, și mata, e, hoare, ba, Asta e un alt argument, de asta arce un nebida, arce un tandak, aș vrea să vorbesc despre forma lui, este ara forma lui, harge, bida, amasat, anu, carcouli, efecte, ekneba, am cam atât scrobis tendința, de sluari scrobis, este arce un nebis period. Am dat un chuan, sa vă spun, scenariul pe care o trăiesc, hut, teli, erti procenti, anu, vardna, ekneba, cels, da, anu, am gadim o sahedidan, mi-u hedo atrom, tu lești, mi-u gaur, o loba, grzel, de ba, harve, lo debit, urnișne, glebe. Eva, ერთი საკითხი მინდა რომ დავაზუსტო, აი, ელოდები თუ არა რომ აი ამ ანტიკრიზისული, არ ვიცი, პაკეტის გაფართოება მოხდება და რეალურად აი ამ ჰორეკა სექტორს, ვინც ამ თქვენს კვლევაშიც მთავარ სისუსტად არის აღიარებული და ახლაც ამდენი ილაპარაკეთ ამ სექტორზე, რაიმე ტიპის დახმარებას ეს სექტორი კიდევ მიიღებს, იმიტომ რომ აი ბოლო თქვენი კვლევების, ესე ვთქვათ, აი ხაზი არის, სადაც თქვენ ამბობთ რომ რეალურად რაღაც formit, subsidiere, subsidiereba, icneba, subsidiereba, cada sa cadis, cada de putut, raime formit, dahmareba, am sectorul schideva, risa usileba. Am chuanem a suapixile, s-a realul, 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 situația იქნება ამ სექტორში, მოხდება ამ სექტორის დახმარება, თუმცა ამ თავიდან, ახლა როგორც ხედავთ, ანუ თავს იკავებენ, რომ წინასწარ იყოს ეს დაანონსებული და ვფიქრობთ, რომ თავრობის მხრიდან და ბანკების მხრიდანაც იქნება მსაუბარი, რომ სანამ არ აღდგება ეს სრულ მასშტაბიანად, ეს ტურისტული ნაკადები ამ სექტორს, ანუ გაუგრძელდება ის საგადასახადო შეღავათები თუ საბანკო შეღავათები, რაც ამ ეტაპზე მოქმედებს, ანუ ეს ჩვენი მოლოდინი ნამდვილად არის. ხო, ანუ რეალურად საბოლოოში მდგრადი რომ იყოს ის აღდგენა თუ გამოცოცხლება თუ გაჯანსაღება, რასაც დავარქმევთ, ამისთვის ეკონომიკის გახსნა არის აუცილებელი. ხო, მთავარი წამალი მაინც ეს არის. ამაზე და ტურიზმის აღდგენა მნიშვნელოვანია და ახლა აუცილებელია ასევე, რომ სხვა ქვეყნებშიც მოხდეს, ანუ გაჯანსაღება, მაგრამ მნიშვნელოვანი თუ არ თქო, დამოკიდებული ან სხვა ქვეყნების სიტუაციაზე და იგივე პანდემიასაც რო შევხედოთ, ჩვენთან ერთ-ერთი პოზიტივი რაც არის, რაც მას შემდეგ რაც ესე იგი გახსნით ეკონომიკა, ეს შემთხვევები ახალ შემთხვევებში ცოტა, თუმცა ეს არ ხდება მეზობელ ქვეყნებში და ანუ იქ ძალიან არაკონტროლირებადია ეს პანდემია და ამიტომ ანუ ჩვენ რაც არ უნდა მოვიწადინოთ გახსნა და ეს მეზობლების შემოშვება იქ არსებული სიტუაცია ამის საშუალებას არ მოგცემს და ესეც გასათვალისწინებელია ყოველთვის. ბატონო, სულ ბოლოს და დავასრულოთ, აი ერთი ყველაზე მთავარი რეკომენდაცია რომ გკითხოთ, აი რა იქნებოდა გალტენ ტაგარტის მხრიდან მთავრობისთვის, აი ყველაზე მთავარს, აი რას ფიქრობთ დღეს, რა არის ორიზე მნიშვნელოვანი. Ანუ ორი რეკომენდაცია გვაქვს, ხა ამ ორი გვაქვს. ერთი არ ყოფნის. კი, ანუ ერთი, ანუ ამ შემთხვევაში ვფიქრობთ, რომ ესეთ სიტუაციაში ესეთი გაურკვევლობა როდესაც არის და იგივე მეზობელ ქვეყნებშიც არაჯანსაღი ეკონომიკური მდგომარეობა და ყველგან პრობლემებია, მნიშვნელოვანია, რომ ეს თავრობის და ეროვნული ბანკის პოლიტიკა, რაც საჭიროა ასეთ დროს ეკონომიკის დახმარებისთვის, იყოს დროული და ეფექტური. ხა ამ შემთხვევაში გულისხმობთ, ანუ ეროვნული ბანკის მხრიდან ეს მონეტარული პოლიტიკის შერბილებას ველოდებით წელს, მიუხედავად იმისა, რომ ინფლაცია მაინც მიზნობრივზე ორჯერ მაღალია, იმიტომ რომ ეკონომიკა სჭირდება დახმარება და ვფიქრობთ, რომ თუ აი ის მოლოდინი, რაც
gakru am tsels unda moxtes es shemtsireba politikis ganukotis ratsheleba male unda moxtes da ekha agustosshi am damde khsnoze unda shemtsiros imtoro rogorts uchit es ragats droiti lagi aris ro gadaetses es qolaperi ekonomikas da meore rats gvaqs rekomendatsia anu am tavrobis shemtqvashi erti razats vilaparakot ro infrastruktura vilaparaket ro infrastrukturuli proektebis ganxortseldeba dachkardes da rats dagegminia ganxortseldes ise da meore anu strafat moxtes im depozitebis gamoqeniba rasats tavroba აქვეყნებს თუ დაინახავს რომ თქვა გაჯანსაღებას იმაზე მეტი დრო ჭირდება ვიდრე დაგეგმებია. სწრაფი და დროული გადაწყვეტილებები. ხო, ძალიან დიდი მადლობა ევა, მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისთვის. ევა ბოჭორიშვილი გალდენ ტაგარდის კვლევების დეპარტამენტის უფროსი იყო ჩვენთან ერთად.